ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა შევქნათ პატარა ვიდეო ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით. პირველ რიგში ChatGPT-ს ვთხოვე, რომ დაეწერა სცენარი ვიდეოსთვის თუ რატომ უნდა ვისწავლოთ ტექნოლოგიები. ეს შეიძლება ჩვეულებრივ ასეთი ვიდეოს სცენარი ვთხოვოთ. გამოაგზავნა სცენარი აი ასეთი საკმაოდ საინტერესო ვარიანტით და ეხლა უნდა გადავიდეთ აი ასეთ საიტზე InVideo IO-ზე. აქ გთხოვენ რომ ჩაწეროთ სცენარი. ანუ შეიძლება ChatGPT-ს არ თხოვოთ ხოლმე და პირდაპირ თქვენით მოიფიქროთ. თუმცა დროის დაზოგვისთვის მე ახლა ასე მოვიქეცი. ქართულადაც მუშაობს მაგალითად ჩატ-GPT ნორმალურად. მე უფრო მირჩევნია ხოლმე ინგლისური გამოვიყენო. შეცდომები ნაკლები აქვს ხოლმე. ნახოთ რა გამოვა. რომ მორჩა შემოგთავაზა ვარიანტები თუ როგორი იყოს რეალისტური, ანიმაციური თუ ანიმე. ასევე ვისთვის ვაკეთებთ? მოდი მე მინდა რომ იყოს რეალისტური, იყოს სტუდენტებისთვის და YouTube Short-ისთვის გავაკეთებ. რა თქმა უნდა, აქაც გვთავაზობს, რომ თუ ფასიან ვერსიას გამოვიყენებთ, აღარ ექნება წარწერები, მაგრამ იყოს უფასო და მთელი თავისი ყველაფრით. ეხლა დაიწყო ჩატვირთვა, ბოლომდე ჩავა და ვიდეოც მზად იქნება. უკვე ჩაიტვირთა და მზად არის სანახავად. Technology is changing our world faster than ever, but why should we study it? From the moment we wake up to the moment we sleep, technology shapes our daily lives. Smartphones, smart homes, online learning, and even healthcare innovations depend on it. Technology is not just about convenience, it's about opportunity. როგორც წესი, თვითონ ChatGPT-ს სცენარებით უკეთეს აკეთებს ხოლმე მე, რასაც დავაკვირდი. სადეთ თქვენც, იმედია გამოგადგებათ. გადმოწერა ჩვეულებრივ შეგიძლიათ, აუცილებლად მიუთითეთ, რომ watermark-ები ქონდეს, თუ გინდათ, რომ უფასო ვერსია გამოიყენოთ და აქეთ ნორმალური, აი ესე. მადლობა რომ გვიყურებთ და თუ მოგწონთ, გთხოვთ მოიწონთ კიდეც ვიდეო და გამოიწეროთ არხი. მადლობა კიდევ ერთხელ.